ზეწოლა და პოლიტიკური დევნის ფაქტები ახალგაზრდებზე დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა საერთაშორისო ორგანიზაციებს, ასევე საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური კორპუსის მისიებსა და უცხოელ სტუდენტებს შეხვდა. ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ უცხოელ სტუმრებს, ქართველი ახალგაზრდების სოციალური და პოლიტიკური პრობლემები გააცნეს. წარადგინეს ახალგაზრდებზე ზეწოლის პოლიტიკური დევნისა და ფიზიკური შეურაცხყოფის კონკრეტული შემთხვევებიც. ვაწყვით რეალურად ინფორმაციას, თუ რა ზეწოლები და მუქარები ხდება ახალგაზრდებთან მიმართებაში და მეორის კუთხით ვაცნობთ ჩვენს პოლიტიკურ ხედვას და მიდგომებს, თუ როგორ წარმოგვიდგენია ოქტომბრის მერე საქართველოში ახალგაზრდული პოლიტიკის განვითარება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათ ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგ პატივი ახალგაზრდებს გავესალაბარო, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საერთოდ საქართველოსთვის, საქართველოს განვითარებისთვის არჩევნები და იმ პრობლემებზე, რომელიც თუნდაც კანონმდებლობაში არის, როგორ ხედავთ ამის გამოსწორების გზას, განვიხილოთ აი ამ საარჩევნო პროცედურებს.